ბევრას დროს მეტყვი, რომ ოცნებები ხდება, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მოიტყვი, რომ რამეს ნანო, რომ სხვანაირად არ შეგეძლო და შენ მე გიყვარდი. ისიც პოკი სადღაც შენში დაილეკა. ნურას დროს მეტყვი, რომ სადღაც სხვასთან წახვედი, სხვასთან უკავშირე ბედი წამიერი, მართლაც რომ წამიერი. ჩვენ ხომ მხოლოდ ცოტახნით მოვდივართ უბადრუკ მიწაზე. ნუ მეტყვი, რომ ამ ქუჩაზე სეინობ, სადაც პირველად გამიჩნდა შენ და მიგრძნობა და დაიბადა იმედი, ოცნება, რომ ერთად ვიქნებოდით აქ. ნაკი სადო მოიწყინე, რა ხდება? რავი, რა თავიღარი წა. ისე ანიდამარი სადარია, სავასაწოდია? აუ. აუ, გახსავთ იმღეს როგორ წავიჩიცი? აუ შენ ხარ რა გოგო რა ო კაი გეხუნა რა გავარდა საიტიდან ახლა მოიწი გაჭენდი რა ასანც ალი ვანი როგორ ხარ ახიგე რო გავახსენე შეგესწია? ნამახარი გამოიყოს ყველაზე ნახო. აი მაშინ. კარგი, მაშინ სახში მოვიყვები და საღამოს სხვაზე დაგავდები, პლაჟზე ხომ შვიცაც. დაგელოდები ისე. აუ, იქნებ რა სული გუტები როგორ ამშვენებს ხეებს. ჩემს პაპს ამშვენებს და ერთი გუტი, მაგრამ ის ყველაზე ბოლოს გაიფუჭდა. ფიქრობდი რატომ დაიჭა გრამეთ, მაგრამ ვიცი რა მოხდა. ეს გვერდი ყველაზე ლამაზი აღმოჩნდა. ასე მოხდა ჩემ ცხოვრებას. ბევრი გოგო დადის, ბევრი გოგო შემხვედრია, მაგრამ ჩემი გულის დაბატონება ვერ ამიშეცლა. მაგრამ ოდესაც ჩემ გამოჩდი, ჩემი გული დაიპყარე და მონადნაქციე. ჩემი გული ახლა მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულს აფრქვევს. ეს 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 გაერთიანდა. შეიძლება ფიქრობთ, ეხლა მე გიკითხავ ამას როგორ მონოლოგს. მაგრამ მინდა გითხრა რომ ეს წოდი გული და ნამოდის. შენი სილამის აღწერა შეუძლებელია ერთ. ამიტომ ძალიან ვერ საღარ გავახსენე და მოდი პედაგოგები. ანი, მე შენ მიყვარ. ეს შეიძლება არ არის განგამო. მაგრამ ლუკა ჩვენ ხო დიდი ხანია ერთმანეთს, დიდი ხანია მეგობრო. მართლა ბევრი გოგო ინატრებდა ამ სიტყვების გაგონებას ბიჭისგან. მე კი ამის მოძმე გავხარდი. მაგრამ მინდა გითხრა რომ თან თან ხოლმე გოგო
ძალიან მიყვარხარ მართლა. მაგრამ მოდი მეწავო. ვარა, ანი, ანი ხო, ანი. რატომ მიდიხა? მითხა რატო ან პასუხობ სიყვარულით, სიყვარულით. ხო, ანი. თქო, ხო, არ დახსნა. ხო, დარჩიქე თავსულით და რა ხო? კაი რა, სისულელებს ნუ აბო. აქის გაკეთებას მიკითხო. მე შეხარებ. ხდება ლუკა სადაა? დაში, გუშინ ხომ ერთად იყავით შენ და ლუკა. კი, მაგრამ მერე? ანი ლუკამ თავი მოიკლა, გესმის? თავი მოიკლა. Was a mist still untouched?
Never comes back a passion, it's ours now.